ახლა ჩამოდი. რა ხდება აქ? შუქი არ გვაქვს? დედა, მეშინია. ჯეკო, რა ხდება? კითხე და გეტყვის. ვის უნდა ვკითხო? აიმე, აქ რა ხდება? რა სუნია? დედიკო, აქაურობას ერთი წუთი მოვაშორე თვალი და გადაუბუგე ყველაფერი და თუნდაც დაურეკე დედა და ასე მითხრა, მალე მოვალო და იყო. რა თუნდაც მოსვლამდე მისტერ მასტერში დავრეკავ. ბოდიში ნინო, მაგრამ თქვენგან წყალი ჩამოდის. მთლად ჩავირეცხეთ. აიმე, მე რა მიბიძია, დიდი ბანკში ეხლა დავრეკავ და ყველაფერს გაგიკეთებ, რაც გაგიფუჭეთ. ხო, გაიწერე. დიდი ამბავი, ახლა ორი წვეთი წყალი თუ ჩამოვიდა. დედიკო, სამზარეულოში დედიკო, ხანძარი რო გაჩნდა, წყალი დავასხი და ალბათ აიმე, დაწყდით რა მანამდე იდა. წავალ ეხლა და გავარკვევ რა გაუფუჭდა. დიდი ამბავი. არა, არ ჩახვიდათ იქ, მანე.